პირველა 2010-ად წელს ერთი კვირით ჩამოვედი. მაშინ შემიქნა პირველი შთაბეჭდილება ქვეყნის შესახებ. ამის შემდეგ მივიღე შემოთავაზება, რომ აქ დამეწყო მუშაობა და მეც უკმაოდ დავთანხმდი. ყველაზე მეტად თქვენს ქვეყანაში სტუმართმოყვარეობა მომხიბლა. რაც შეეხება პრობლემებს, რომელსაც აქ ჩამოსვლისას წააწყდით. პირველი პრობლემა მუდმივი საცობია და სხვადასხვა სახის დისკომფორტი, მაგალითად ვიწრო ტროტუარები, ორმოები გზებზე, აქაურობა ძალიან ხმაურიანია. რამდენად ადვილად შეიძლება მიაგნოს ტურისტმა ქუჩებს და მისამართებს ქალაქში? ეს დიდი პრობლემაა. თუ აქ პირველად ჩამოხვედი, მისამართები და ნომრები ძირითადად ქართულად წერია. არავის შეუძლია მათი წაკითხვა. იცით აქ რა წერია? დროებით არ მუშაობს. ვერავინ გაიგებს ამ წარწერას. დამაბნეველია ქუჩების ძველი და ახალი სახელები. ხშირად აქ მაცხოვრებლებიც ვერ გეტყვიან, რომელი ქუჩა გჭირდება. რადგან ტრანსპორტ შევეხეთ, რამდენად ადვილია მაღალმთიან აჭარაში მოხვედრა ტურისტებისთვის? მე ძირითადად ჩემი მანქანით სარგებლობ. მგზავრობა საკმაოდ უსაფრთხოა და ადვილად შეიძლება იმოგზაურო აჭარის რეგიონებში. ამ მხრივ ბევრი პოზიტიური რამის თქმა მინდა. ტურისტებს ულამაზესი ადგილები ხვდებათ, მაგალითად მახუნცეთის ჩანჩქერი. რამდენად მოსახერხებელია მგზავრობა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის? ინკლუზიურ ტურიზმზე მოგვიანებით კიდევ ვისაუბრებთ. ეს მატარებელი შშმ პირებისთვის საკმაოდ კომფორტულია. მიხარია, რომ მათ ადაპტირებულ მგზავრობას თავაზობთ. საერთო ჯამში კმაყოფილი ვარ, რომ ასეთი რკინიგზის სადგური გვაქვს. ეს დიდი პროგრესია მოკლე დროში. კიბეზე ექსკალატორი არ მუშაობს. ბარგი რომ მქონოდა, დიდი პრობლემა იქნებოდა. Wagon of the first class. მატარებლიდან ჩამოსვლისთანავე უამრავი ტაქსისტი გვხვდება და ყვირის. გიყვირის, რომ მისი მომსახურებით ისარგებლო და ეს გამაღიზიანებელია. ამ დროს ვფიქრობ, რატომ არ უნდა ვიმგზავრო ავტობუსით? ის საკმაოდ მოსახერხებელი და იაფი საშუალებაა. სამწუხაროდ, არც თუ ისე სუფთაა და შეიძლება სამგზავრო ჩანთები დაგესვაროს. საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობისას აღმოაჩენ, რომ ქალაქის ნომერ პირველი პრობლემა საცობებია. ზებრა, ნაბიჯს გადადგამ და ნახავ რაც მოგივა. უნდა გავრისხოთ. ჩვენს ქვეყანაში ბევრი კუნძულია, სადაც ადამიანებს შეუძლიათ შეჭერდნენ და არ უწევთ ასეთი ფართო გზის გადაჭრა. ტაქსის მძღოლები ტურისტებს ძალიან დიდ თანხას ახდევინებენ, მაგალითად 15 ლარს ან 40 ლარს. მეც მხოლოდ აქ ცხოვრების შემდეგ გავიგე, რა ღირს რეალურად მგზავრობა ტაქსით. ეს ტყუილები ცუდად მოქმედებენ ჩვენი ქალაქის რეპუტაციაზე, რადგან ტურისტებისთვის ტაქსის მძღოლები არიან პირველი ადამიანები, რომლებთანაც ურთიერთობა უწევთ. ფიქრობ თუ არა, რომ სხვა მთავარი ფაქტორია, რის გამოც ტურისტები ჩვენს ქალაქში ჩამოდიან? საქართველოს მეზობელი ქვეყნებიდან ტურისტები ძირითადად ზღვის გამო ჩამოდიან, მაგრამ ტურისტებს ევროპიდან, რომლებიც სხვა საზღვაო კურორტებზე ხშირად ისვენებენ, სხვა უფრო ნაკლებად დაინტერესებთ. სანაპირო ზონის დაბინძურება ხომ არ არის ამის მიზეზი? არა, ეს საკმაოდ რთული პროცესია. ხედავთ, რომ სანაპირო ზოლი კილომეტრობით გრძელდება და მისი მუდმივი დასუფთავება შეიძლება შეუძლებელი იყოს. სასტუმროებსა და რესტორნების შესახებაც ვისაუბროთ. როგორც ვიცი, ტურისტები ხშირად უკმაყოფილოები არიან ჩვენი მომსახურებით. 2012 წლის შემდეგ ამ სფეროში ბევრი რამ შეიცვალა. უამრავი ახალი ბარი და რესტორანი გაიხსნა. მათ საკმაოდ კარგი მომსახურების სერვისი აქვთ, მაგრამ სამწუხაროდ გამონაკლისებიც ხვდება. მე თავად მუშაობდი სარესტორნო ბიზნესში და სხვა თვალით ვაკვირდები ყველაფერს. ბევრ რესტორანში მომსახურე პერსონალს აკლია პროფესიონალიზმი და კვალიფიკაცია. ტრანსფეროში განათლებას თქვენთან 8 თვის განმავლობაში იღებთ. გერმანიაში კი 3-წლიანი პროგრამა არსებობს, მაგრამ ერთის მხრივ ეს მათ ანაზღაურებაზეცაა დამოკიდებული. მეც რომ მიწევდეს მუშაობა კვირაში 6 დღეს 350 ლარის გამო, ჩემი მოტივაცია ნულს ქვევით იქნებოდა. შეგიმჩნევია თუ არა საქართველოში შერჩევითი პრინციპის სტუმართმოყვარეობა, რომელიც სტუმრების წარმომავლობას ეფუძნება? ეს არის კითხვა, რომელზეც მე პასუხი არ მაქვს, რადგან ქართველები საოცრად სტუმართმოყვარენი არიან და არა აქვს მნიშვნელობა, ვინ ხარ და რომელი წარმოშობის.
ფასები საკმაოდ ხელმისაწვდომია. გემრიელი კერძების გასინჯვა იაფად შეიძლება. მე არასდროს მიმიღია შენიშვნა მაღალი ფასების გამო. ადაპტირების თემას რომ დაუბრუნდეთ, რამდენად მოსახერხებელია ბათუმის ბარები და რესტორნები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის? არის გარკვეული ისტორიული ადგილები, რომლებსაც ვერ შეცვლი, მაგრამ რესტორნების უმეტესობა საკმაოდ ადაპტირებულია და ეს ასეც უნდა იყოს. ამის გარდა სხვა პრობლემაც გვაქვს. თანამედროვე სტანდარტების ახალ რესტორნებსაც კი მხოლოდ თითო ტუალეტი აქვთ უამრავი ტურისტვის. ზოგადად ტუალეტების პრობლემა ამ ქალაქში საკმაოდ აქტუალურია. რამდენად სწორად ვითარდება ტურიზმის მენეჯმენტი და როგორ ფიქრობთ, ისევ დაბრუნდებიან თუ არა აქტიურად ჩამოსული ტურისტები? მე ვფიქრობ, ბათუმი ძალიან პერსპექტიული ქალაქია ამ მხრივ. ჩემი გამოცდილებით შემიძლია ვთქვა, რომ აქ ჩამოსულ ყველა სტუმარს აქვს უკან დაბრუნების სურვილი. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ ჩვენი სტუმრებისთვის. კიდევ 5 წლის შემდეგ მე თანამად ვიტყვი, რომ ეს წარმატების ისტორიაა.